Ჩვენთვის დიდი პატივია ამ ვაზმოსილი ადამიანების დაფასება. რა თქმა უნდა, ეს არის მცირედი, რითაც ჩვენი შეუძლია პირველად მოხდა, რომ დამსახურებული სპორტის მუშაკები დაჯილდოვდნენ 16 პიროვნება, რომელსაც გადაეცათ სხვადასხვა სახის სიგელები და რაინდის წოდებები. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი სამინისტროში მოსვლისთანავე განაცხადეთ, რომ ჩვენ არავინ არ დაგვაუწყდება და ყველა ის ღვაწმოსილი მუშაკი იქნება თუ ვეტერანი სპორტსმენი იქნება დაფასებული სახელმწიფო მხრიდან, დაფასებული იქნება სპორტის სამინისტროს მხრიდან და შევეცდებით მაქსიმალურად ამ ადამიანებს ხელი შევუწყოთ იმ მათ მოღვაწეობაში, მომავალში და მათი რჩევები გავითვალისწინოთ ყველანაირად. ძალიან ბედნიერი ვარ, ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი ასეთ სიხარულს. ძალიან მიხარებით ჩვენი ქვეყნის მესვეურებმა მონახეს დრო საშუალება და ნება, რომ ჩვენ ვეტერანებს მოგვქერებოდი. დიდი მადლობა მათ ამისათვის. ლახოსი რაღაც საერთო სიყვარა ედო ყველაფერს ნიშნავს ადამიანის ცხოვრებაში, რომელიც სფეროშიც არ უნდა მუშაობა და მოღვაწეობა. ეს არის ალბათ გარკვეულწილად ჩვენი ეს მოგზაურობის შრომის შეფასება, ასევე დიდი შეფასება მთავრობის მიერ. ძინა ივანიშვილის ახალგაზრდა სასწავლო სამინისტროს მებაგო ლევან ემიანის მიერ. და ეს კიდევ სისტემას მაძლევს, ცოტა ფოქსელ ხალხს, რომ კიდევ ვერ მსახურობ ხალხს, რომ შეგვიძლია.